პატარა სადღეგრძელოდ დავიწყებ დღევანდელ გამოშვებას. ოღონდ ღვინისგან განსხვავებით დღეს მე ამას ყავით დავლევ ამ სადღეგრძელოს. ნუ ეს კურთხეული არ არის ცხადია, მაგრამ გამრავლების სადღეგრძელო მინდა დღეს დავლეო. ყოველგვარი გადახვევების, ყოველგვარი რევერანსების გარეშე საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა დაგვაწია ახალი რაპორტი და მოსახლეობის აღწერის წინასწარი შედეგები, რომლის საფუძველზეც ბარაქა 3.914.000 ადამიანი არის დღეს საქართველოში. საქართველოში ცხოვრობს 3.914.000 ადამიანი, ეს არის მოსახლეობის აღწერის წინასწარი შედეგი. მოდი ხა ცოტა სიგრძეულად შევიდეთ ამ სტატისტიკაში და მე ამოვიკითხავ აქვე შემდეგი ტიპის პარამეტრებს. აქედან 2.078.000 არის ქალბატონი, რაც არის მოსახლეობის იმთავითვე 53%, ხოლო მამაკაცი არის 1.826.000, ანუ მთლიან მოსახლეობის 47%. ეხლა რაც შეეხება განაწილებას და დისტრიბუციას სოფლად და მსხვილ ქალაქებში. მსხვილ ქალაქებში მოსახლეობის აღწერის წინასწარი შედეგებიდან გამომდინარე, მსხვილ ქალაქებში 2.423.000 ადამიანი ცხოვრობს, რაც ერთიანი მოსახლეობის 62%-ია, ხოლო რეგიონებსა და სოფლად ცხოვრები მოსახლეობის წილი 1.491.000 ადამიანია, რაც იმთავითვე მთელი მოსახლეობის 38%-ია. მოკლედ, კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ, ეს არის სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარი მონაცემები, რომელიც არც თუ დიდი ხნის წინ გასაჯაროვდა, სულ რაღაც რამდენიმე საათის წინ და საქართველოს მოსახლეობა, როგორც გითხარით, 3.914.000 ადამიანით განისაზღვრა. ეს არის მოკლედ ის უახლესი სტატისტიკა, რომელიც საქსტატმა სულ რაღაც 1 საათის წინ გაასაჯაროვა. მოკლედ, მოგესწრებათ, მოსახლეობის დინამიკა ეკონომიკისთვის რაოდენ მნიშვნელოვანია და აქედან გამომდინარე, ნუ ეხლა წინასწარი დათვლებით ეხლა მაგალითისთვის 2014 წელს ჩატარებული ბოლო კვლევის საფუძველზე საქართველოს მოსახლეობა იყო 3.580.000 ადამიანი, ნუ აი ამ მაჩვენებლით შეიძლება ითქვას, რომ მოსახლეობის მზარდი დინამიკა გვაქვს. ხო, ნუ ციფრებზე არ დაობენ, თუმცა დაობენ, ციფრებზე დაობენ თუ დაობენ, მაგრამ ცხადია ეს სტატისტიკა კიდევ ერთხელ საერთაშორისო დონორ ორგანიზაციების რაპორტებზე და თვლევით კომპონენტებზე დაყრდნობით სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა გაასაჯაროვა. გავიწყოთ ახლა დღევანდელი თემა, გადავიდეთ აი ამ ძალიან საინტერესო თემიდან კიდევ ერთ თუ უფრო მეტად არა საინტერესო თემაზე და საგადასახადო დავების კომპონენტზე გვინდა რომ დღეს ვისაუბროთ ჩვენი პარტნიორის Grant Thornton Georgia-ს ეგიდით მომზადებულ რუბრიკაში, რომელიც ყოველთვის ძალიან საინტერესო სიახლეებს, ინფორმაციას, რჩევებს, რეკომენდაციებს გვაწვდის და გამონაკლისი არც დღევანდელი დღე იქნება და ზუსტად საგადასახადო დავების კომპონენტებზე, ასპექტებზე, ძირითად გამოწვევებზე ვისაუბრებთ ამ ჭრილში და ამ პრიზმაში. ქეთევან ღამბაშიძეს მივესალმები, რომელიც Grant Thornton საქართველოს საგადასახადო მიმართულების ხელმძღვანელია. ქეთევან მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მადლობა თქვენ. მოკლედ, ესე იგი საგადასახადო დავები, ხო? და მე ძალიან მიხარია და მადლობა მინდა ამავდროულად გადაგიხადოთ, რომ წინა გადაცემაში ერთგვარად გავაჟღერეთ ეს საკითხი და ძალიან მიხარია, რომ მომენტალურად მიეცა ამას მსვლელობა და დღეს აი ამ ძალიან მნიშვნელოვან, ძალიან სენსიტიურ და მთელი რიგი გამოწვევებიც ავსე საკითხზე გვაქვს დღეს საშუალება და შესაძლებლობა, რომ მოვაწყოთ ძალიან საინტერესო დიალოგი, რომელიც დარწმუნებული ვარ, ბევრი, ასე ვთქვათ, ინფორმაციის მიმცემი იქნება ჩვენი მრავალრიცხოვანი აუდიტორიისთვის. დავიწყოთ მოკლედ ამ შემთხვევაში საგადასახადო დავების ძირითადი გამოწვევის მიზეზები ამ შემთხვევაში, მათ შორის კომპონენტები, გამოწვევები, აი რა სურათით არის დღეს აი ეს ფაქტორი დენომინირებული ჩვენს ეკოსისტემაში, გისმენთ ყურადღებით. მადლობა, ნამდვილად საინტერესო თემაა და ნამდვილად ვისაუბრეთ, რომ მოკლედ შევეხეთ და დაგპირდით, რომ აუცილებლად დაუბრუნდები უფრო სიღრმისეულად ამ საკითხს, იმიტომ რომ არა მარტო ბოლო პერიოდში, ბოლო 5 წელიც რომ ავიღოთ, ისეთი დინამიკა არის, რომ მაინც და მაინც კლებას ვერ დავარქმევთ ამ დინამიკას და ჩვენს ერთ-ერთ შეხვედრაზე მოვიყვანე სტატისტიკური მონაცემები, რაც არის ფინანსთა სამინისტროსთან არსებული დავების საბჭოს სტატისტიკა, დავების განხილვის, ანუ რაოდენობა, რაც არის შესული და აქაც ვერ დავიკვეხნით მაინც და მაინც კარგი შედეგებით დადებითი გადაწყვეტილებების მიღებისა. ანუ დაახლოებით 64% გვაქვს არ დაკმაყოფილებული საჩივრები
და 23 თუ 24 მგონი მოგვეცემა საშუალება რომ მაყურებელსაც გავაცნოთ ეს მონაცემები არის დაკმაყოფილებული ან ნაწილობრივ დაკმაყოფილებული, რაც ასევე 100%-იანად დაკმაყოფილებას არ ნიშნავს. რატომ არის აქტუალური, რა არის გამომწვევი მიზეზი პირველ რიგში და ალბათ მნიშვნელოვანი ფაქტორებიდან გავაჟღერებდი ჩვენი კანონმდებლობის ხშირ ცვლილებებს კანონმდებლობაში უშუალოდ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის ინტერპრეტაციები, რომელიც სხვაგვარად ესმის შეიძლება გადამხდელს და სხვაგვარად უყურებს შემოსავლების სამსახური ამა თუ იმ ნორმას. ამდენად აღქმა ამ ორი მხარის მიერ თუ როგორია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომაც ვსაუბრობდი ამ თემაზე თუ გახსოვთ პირველი საგადასახადო კონსულტაციის მნიშვნელობაზე და დაგეგმარების მნიშვნელობაზე, იმიტომ რომ ძალიან რთული არის უშუალოდ სამუშაო პროცესში ჩართულმა ადამიანმა, ამ შემთხვევაში იქნება ეს ბუჰალტერი, ფინანსური მენეჯერი, მუდმივად მონიტორინგი ახორციელოს ამ ცვლილებების, ტენდენციების, ინტერპრეტაციების, რომ იყოს კვალდაკვალ მიყვებოდეს ამ ცვლილებებს. ამიტომ პროფესიონალის ჩართვა მნიშვნელოვანია, მაგრამ ერთგვარი ამ კანონმდებლობის ცვალებადობა და ინტერპრეტაციების ვარიაციები არა სტაბილურობის შეგრძნებას ანიჭებს ბიზნესს თავის დაგეგმარებაში, ასე ვთქვათ. ხდება აი ამ კანონების და ეხლა თქვენ აღნიშნეთ და აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ. მე აქვე რეჟისორს ვთხოვ, რომ რეალურად ეს პატარა სტატისტიკა full screen-ზეც გამოვიტანოთ და თან პატარა კომენტირების საშუალებაც გვექნება, რა თქმა უნდა, დინამიკა წლების მიხედვით. აი ამას ხედავთ ეხლა ჩვენ პირდაპირ ეთერში. და ასევე სადაო თანხის დინამიკა საკმაოდ დიდი თანხებია მაინც. საკმაოდ დიდი თანხებია, ეხლა ძალიან კარგად ხედავთ. საჭიროების დაკმაყოფილების კოეფიციენტი საჭიროების რაოდენობის მიხედვით. კი ბატონო, ესეც მორიგი დიაგრამა არის. და თანხების მიხედვითაც, რაც საკმაოდ დიდი თანხებია, ასევე ანუ არ დაკმაყოფილებული საჭიროების. კი ბატონო, მოდი დავბრუნდეთ ეთერში და თან დავტოვოთ ეს ვიზუალიზაცია პირდაპირ ეთერში, მე ვთხოვ რეჟისორს. მოდი გადავიდეთ ახლა მნიშვნელოვან კაზუსზე, რაც თქვენ ახსენეთ. ხშირად ხდება ცვლილებები და ცვლილებების სიხშირე და რანგირება, ხო, ანუ იმთავითვე აჩენს სხვადასხვა ტიპის ინტერპრეტაციებს. მასშტაბი მე მაინტერესებს, რომ აი დარგის პროფესიონალებთან, კომპანიებთან, გლობალურ კომპანიებთან, ანუ რამდენად ხდება ხოლმე აი ამ ყველაფრის კოორდინირება და რამდენად ხდება ერთგვარი, ასე ვთქვათ, აი აპდეიტები, რომ მაგალითად ახლა ეს ცვლილება არის მოსალოდნელი, რომ მე ამ შემთხვევაში აი თქვენს თუნდაც, ხო, ეხლა Grant Thornton საქართველოზე მაქვს საუბარი, ძალიან მარტივად მე უკვე კომპანიამ მოახდინოს ინფორმირება, მათ შორის თავისი მრავალრიცხოვანი პარტნიორების, აუდიტორიის ბაზრის და ასე შემდეგ. ანუ აი რამდენად ხდება კოორდინაცია? კოორდინაცია ვერ ვიტყვი ნამდვილად რომ არ ხდება, ხდება გარკვეულწილად, ხდება კიდევ უფრო მეტად სხვადასხვა ასოციაციების დახმარებით, სადაც თავს იყრის როგორც მსხვილი ბიზნესი, ასევე აუდიტორული კომპანიების, საგადასახადო კონსულტანტების წარმომადგენლები, რომლებთანაც იგზავნება პროექტის დონეზე კანონმდებლობაში მისაღები რაღაცა ცვლილება იქნება თუ ახალი ნორმა იქნება და იქნება შემდგომში გაზიარებული ან გათვალისწინებული მათი მოსაზრება. უფრო მეცაც ვიტყვი, პირიქითაც ხდება ინიციირება, ანუ კანონმდებლისგან კი არ მოდის ეს ინიციატივა, არამედ ამ ასოციაციის წევრი კომპანიებიდან, ბიზნესებიდან, აი ესეთი დაჯგუფებული უკვე მსუყე, ასე ვთქვათ, თემების დამუშავება, იმ პრობლემური საკითხების ხაზგასმა, რაზედაც ისურვებდა ბიზნესი და საგადასახადო ექსპერტები, რომ უფრო ნათლად ჩაწერილიყო ესა თუ ის მოცემულობა და აქედან ხდება ინიციირება უკვე, რომ შესაბამისად კანონმდებელმა გაითვალისწინოს, რომ აი აქ რაღაც შეიძლება ორგვარი ინტერპრეტაციით მოხდეს ან სხვანაირად იქნას გაგებული გადამხდელის მიერ და ჯობია რომ იქნას შეტანილი შესწორება. ანუ ეს ნამდვილად ამ ფორმატით ხდება და ნამდვილად გვაქვს შესაძლებლობა ვითვალისწინებდეთ და ვაფრთხილებდეთ ამა თუ იმ ბიზნესს იმის შესახებ, რომ აი ამ სფეროში შეიძლება მოსალოდნელი იყოს გარკვეული ცვლილებები, ამიტომ აი დაველოდოთ თუ იქნება მიღებული, შეიძლება თქვენთვის სასიკეთოდ იყოს, იმიტომ რომ უკვე ცალსახად იყოს თქვენთვის გასაგები, სწორად მოქმედებთ კანონმდებლობის ჩარჩოებში თუ არა. კი ბატონო, გასაგებია. მოდით ახლა აი ორ მხრივად შევხედოთ ამ ყველაფერს. ხო, ანუ პირველი ნაწილი არის უკვე ინტერპრეტირების საგანი, საკანონმდებლო ნორმატივები, სახელმწიფოსთან ურთიერთობის ნაწილი. თავისი როგორც დადებითი და მე ამ შემთხვევაში ახლა მე აბსოლუტურად დადებით ჭრილში ახლა არ მინდა რომ რაღაც ისე გამომივიდეს, რომ რაღაცას ვაკნე. არავითარ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ დღეს საქართველოში არსებული ეკოსისტემა და მათ შორის საგადასახადო კოდექსიც თავის ბევრი ნაკლოვანებების გათვალისწინებით მაინც დღეს ითვლება მინიმუმ აღმოსავლეთ ევროპაში
ერთ-ერთ ყველაზე გამჭვირვალე, ტრანსპარენტულ და ლიბერალურ დოკუმენტად. ეს ფაქტია, აპრიორია ყოველგვარი რევერანსების გარეშე სახელის ნიშანი, მოდი ასე ვთქვათ. მაგრამ ჩვენ ხო იდეალისტები ვართ და გვინდა გაცილებით უფრო კარგად აღვიქვათ და გაცილებით უფრო კარგი ინტერპრეტირება მივცეთ ამ ყველაფერს საბოლოო ჯამში და უკვე ბიზნესის განმოსახედიდან მინდა გკითხოთ, ძირითადად რა ტიპის შეცდომებს ვაწყდებით ხოლმე, რა ტიპის კაზუსები არსებობს, რა ტიპის ნიუანსები არსებობს და ჩვენ გვაქვს დღეს საშუალება, რომ აი თქვენი წყალობით კიდევ ერთხელ გაუჟღეროთ ბიზნესის ძირითადად ნიუანსური რეკომენდაციები და მათ შორის ის ძირითადად ყველაზე გავრცელებული შეცდომებიც, რაც ამ პრიზმაში ჩვენ გვხვდება, რომ ერთგვარი პრევენციის ჩარჩო მექანიზმი მაინც დავსახოთ თუნდაც დღევანდელ ჩვენ დიალოგში. კი ბატონო, გეთანხმებით აბსოლუტურად და ერთ რამეს ვიტყოდი, რომ ამ სიტუაციაში პროცედურულ მხარესაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. პროცედურული მხარე კიდევ სანამ დავებამდე მივალთ საერთოდ, ანუ შეცდომის დაშვების ეტიმოლოგიაზე რომ ვისაუბროთ, ასე ვთქვათ, ხო? ისევ რომ დაუბრუნდე არასწორ ინტერპრეტაციას, რომელსაც პირველივე кейსის მერე შეიძლება მოყვეს იგივე შემოსავლების სამსახურის მხრიდან დამატებითი მეთოდური მითითება, სიტუაციური სახელმძღვანელო, გვაქვს კიდევ ბრძანება კოდექსის გარდა, კოდექსის ხელა 996. ანუ შესაბამისად ამის ყველაფრის კრეფსითი ნაწილი რომ იყოს გაგებული და აღქმული სწორად გადამხდელის მიერ, რამდენიმე ნორმატიული დოკუმენტი ან დამხმარე მასალა ასევე უნდა შეისწავლოს, რომ გაიგოს სწორად უდგება ამ ინტერპრეტაციას თუ არა. კაზუსებიდან, რომელსაც ახსენებთ, არის ძალიან ხშირად არასწორად გაგება იმ საგადასახადო საშეღავათო რეჟიმების, რომელიც გათვალისწინებულია კანონმდებლობით. ძალიან ისეთი თქვენ ნებართვით გაგება ეს ძირითადად აი პასუხისგებლობის ტვირთი, ახლა ჩვენ არა ვართ იურისტები, არავის დასჯას და სანქციებას არ ვაპირებთ, მაგრამ პასუხისგებლობის ტვირთი უფრო ვიზე მოდის ბიზნესზე თუ რეალურად ამ შემთხვევაში წყარო სახელმწიფოზე მაქვს საუბარი, ის უფრო გამჭვირვალე უნდა იყოს ტერმინოლოგიებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი უფრო პასუხისგებლობის პროპორცია როგორ შეიძლება? გავყავდი პასუხისგებლობას, დე იურე პასუხისგებლობა, რა თქმა უნდა არის გადამხდელზე, იმიტომ რომ კანონის არ ცოდნა, არ გვათავისუფლებს შესრულებისგან, ხო? მაგრამ დე ფაქტო ისედაც ამა თუ იმ ნორმის მიღებისთანავე უნდა იყოს მკაცრად, მკაფიოდ, უფრო სწორად გაწერილი, რა მოლოდინია, რისთვის კეთდება ესა თუ ის ცვლილება თუ ახალი ნორმის ჩამოყალიბება, ხო? ამიტომ პასუხისგებლობას ვიტყვი როგორც ბიზნესის მხრიდან, ასევე კანონმდებელის მხრიდანაც, ზოგადად საზოგადოების მხრიდანაც, იმისთვის, რომ მაქსიმალურად იყოს უზრუნველყოფილი გამჭვირვალობა, სტაბილურობა საერთოდ საგადასახადო კანონმდებლობის და არ ველოდოთ, რომ მომდევნო წელს მინიმუმ 3 მსხვილი ცვლილება გვექნება და ხომ არ შევიკავოთ თავი რაიმე ოპერაციისგან, მხოლოდ იმიტომ, რომ არ არის ჯერ ზუსტი მიდგომა ჩამოყალიბებული და ასე შემდეგ. ბოლო ორი გადაცემის დროს, რაც ვისაუბრეთ კიდევ კონტროლირებულ ტრანზაქციებზე, ძალიან დიდი ყურადღება უნდა დაუთმო ნამდვილად, იმიტომ რომ როგორც აღვნიშნეთ, დიდ თანხებთან არის როგორც წესი დაკავშირებული და აი ამის ინტერპრეტაციაც დიდი ჩელენჯია და ბევრი სადაო დავისაგანი გამხდარა ბევრი ასეთი ტრანზაქცია და кейსი ამ ნაწილში. თანაც, როდესაც ჩვენ საუბრობთ უშუალოდ პროცედურაზე, პროცედურის ნაწილში, ანუ უკვე საგადასახადო შემოწმების თუ სხვა ღონისძიებების შედეგად, ხო, ანუ აქტი გამოიცემა, მოთხოვნა, ბრძანება გადამხდელს აქვს შესაძლებლობა ან დაეთანხმოს და გადაიხადოს შესაბამისად ის ძირი გადასახადით და ფინანსური სანქციების ჯარიმას საურავების სახით, ან გაასაჩივროს, ან შეუთანხმდეს შემოსავლების სამსახურს განაწილებაზე, რაც ვადაში გაგრძელების თემა არის გადახდის უბრალოდ, ხო? ვადაში გადანაწილების. ასევე შეცდომებს უბრუნდები ამ ნაწილში, პროცედურულ ნაწილში, აი არასისტემურს, არამედ უშუალოდ პროცედურულს, ხო? გვაქვს კონკრეტული ვადები. პირდაპირ აი ყველაზე პირველი ეტაპი, ხო, რომ თუ გადავწყვიტე გასაჩივრება, მაქვს ვადა 30 კალენდარული დღე. სიტყვა კალენდარულს ბევრი არ აქცევს ყურადღებას. აკლებს უქმე დღეებს, აკლებს ოფიციალურ უქმე დღეებს, ანუ შაბათ-კვირას და ასე შემდეგ და ხდება ვადის დარღვევა უკვე 31 დღეს ძალაში შედის ეს და უკვე გასაჩივრებას ვერ ექვემდებარება. ეს არის ერთი. მეორე თემა არის ის, რომ კარგად არ ხდება იმის ანალიზი, ანუ აპრიორი რაღაც თავდაცვის რეჟიმში დგება ბიზნესი. რას ქვია დამაჯარიმეს, რას ქვია რაღაცა დამარიცხეს. მე ხომ მართალი ვარ და არ ხდება აუცილებლად უნდა გავასაჩივრო და არ ხდება კარგად შეფასება იმ არგუმენტებისა, რაც შეიძლება წარადგინო და კონტრარგუმენტით დაუბრუნდე იგივე შემოსავლების სამსახურს, რომ შეხვიდე დისკუსიაში და კამათში და შენი პოზიცია დაიცვა.
უბრალოდ არგუმენტი არის, რომ მე ვარ მართალი, ეს ასე სწორად მესმო და არ ხდება ამის შეფასება და ავტომატურად მიდის გასაჩივრების მექანიზმი. რაც ასევე ხო მეორე მხარეს რო გადავიდეთ, შემოსავლების სამსახურისთვისაც დამატებითი ტვირთია, იმიტომ რომ ცალსახაა დაუშვათ რაღაც საკითხი, რომ ნამდვილად ეკუთვნის ამას დარიცხვა და ფინანსური სანქციების შესაბამისად, მაგრამ არასწორად შეფასებული არგუმენტებით საჩივარი შევიდა. საჩივარი შევიდა, უკვე პროცედურა ირთვება, აუცილებლად უნდა იქნას განხილული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა არ მინდა რაღაცა კმინობით გამომივიდეს, მაგრამ თან მით უმეტეს ეხლა ხო თანხდებით, ეს ჩემი სიტყვები არ არის. ჩვენი მათ შორის სასამართლოს ჭრილშიც კიდევ ვიცით ეს ყველაფერი რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს და კარგი პოინტია, კიდევ სასამართლოზე ვიტყვი. იმ მოთხოვნაშიც და ბრძანებაშიც წერია შემოსავლების სამსახურის მიერ გამოშვებულში, რომ გადამხდელს უფლება აქვს გაასაჩივროს 30 კალენდარულ დღეში, ან ორი ინსტანცია გვაქვს შემოსავლების სამსახური და ფინანსთა სამინისტრო, თან არსებული დავების განხილვის საბჭო და ან სასამართლოში. ძალიან ბევრს პირდაპირ მიაქვს სასამართლოში, რადგან თვლის, რომ ესე ვთქვათ, მესამე მხარეა და უფრო ობიექტურად მიუდგება საკითხის განხილვას. ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, რომ კანონმდებლობით ეს დაშვებულია, 99.9% სასამართლო უკან დააბრუნებს სარჩელს იმ მინიშნებით, რომ ჯერ კუთვნილი ინსტანციები ფინანსთა სამინისტროში გაიარეთ და შემდგომ თუ ვერ მოგვარდება თქვენი საჩივარის, ანუ საჩივარი, მერე მოდით ჩვენთან. რაც დროში იწელება, ამ დროს უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს ნებისმიერ შემთხვევაში მით უფრო თუ გავითვალისწინებთ, რომ შემოსავლების სამსახურს უფლება ყადაღა დაადოს პირის ქონებას, ფულად სახსრებს საბანკო ანგარიშებზე და ყადაღა დადებული ხა სულ რა ვიცი ნებისმიერი სავაჭრო ობიექტი რომ წარმოვიდგინოთ, როდესაც შეზღუდვა გაქვს რაღაცის გაყიდვაში, ანუ ბიზნესისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია. კეთი მე ერთი ესეთი კითხვა მექნება, კიდე აი თქვენ მართლის ძიებაში და ზოგადად ეხლა კი სასამართლოზე ჩვენ ძალიან ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ, ну კი გასაგებია ამ შემთხვევაში რეფორმირება საჭირო არის, განსაკუთრებით საგადასახადო და ბიზნეს დავების ნაწილში კიდე ცალკე, მაგრამ თქვენ მართლის ძიებაში ისევ და ისევ ვიღებს ზიანს ბიზნეს ეკოსისტემა და ბიზნესის გარემო, ხო, საბოლოო. კი ბატონო, როგორც ფისკალურ ნაწილში, ასევე სუფთა ეკონომიკურ ნაწილში. GDP-ის პარამეტრებიდან გამომდინარე. მე მაინტერესებს აი ხა თუ ეს ცხადია თუ ადია და ცხადია ამის კალკულაცია შეიძლება და ამისი არაერთი რაპორტიც ყოფილა საბოლოო ჯამში. აი მე კიდევ ერთხელ მინდა რომ აი დავანახოთ ჩვენს მოსახლეობას ის სიმძაფრე, რაც შეიძლება ამ შემთხვევაში აი ბიზნეს კლიმატზე და ბიზნესზე გადაითარგმნოს და კონვერტირდეს, ხო, საბოლოო ჯამში რომ აი გაწელილი არაინტერპრეტირებული მუდმივად თქვენ მართლის ძიებაში მყოფი გარემო თუნდაც, ხო, აი ამ შემთხვევაში რა ტიპის მანკიერებების წინაშე დგება? მაკრო და მიკრო ნაწილში შეგვიძლია განვიხილოთ თავისუფლად, ხო? ანუ მიკროდან რო დავიწყოთ ბიზნესისთვის, რომელიც დადგა ამ პრობლემის წინაშე, უკვე ეს არის დამატებითი ადმინისტრაციული ხარჯები, იქნება ეს იგივე საგადასახადო ექსპერტის მოზიდვა იმისათვის, რომ დაეხმაროს ამ საკითხის მოგვარებაში. იქნება ეს თუნდაც აი ამ ყადაღა დადებულ ქონების ჩანაცვლება იმისათვის, რომ გირავნობიდან ჩახსნას იგივე დაზღვევით, საბანკო გარანტიით, ან ვინმეს თავდებობით იმისთვის, რომ მარტივად წარმოვიდგინოთ დეველოპერული კომპანია, რომელიც ვეღარ ყიდის თავის პროდუქტს მარტო იმიტომ, რომ ისევ პროცედურულად ის, რაც კანონმდებლობით 2 თვე არის, 20 დღე არის უკაცრავად განაწერილი საჩივრის განხილვისთვის, ხანდახან წლობით გრძელდება. აი ნამდვილად წლობით გრძელდება, ხანდახან ეს აბსოლუტურად ჩვენ პრაქტიკაზე დაყრდნობით შემიძლია ვთქვა. და შესაბამისად ის სტაბილურობის შეგრძნების არ ქონა დაგეგმარების ნაწილში დეფიციტი იმ ფაქტორებისა, რაც უნდა მიიღოს მხედველობაში დაგეგმარებისას. და მაკრომასშტაბით საბოლოო ჯამში ბიზნესის მიმზიდველობა აქ ინვესტიციების რეპუტაციული რისკი, რა თქმა უნდა, თვითონ ქვეყნის მასშტაბით, ხო, რომ ანუ მე რომ აქ ჩავდო ინვესტიცია, დავიწყო ბიზნესი, ფაქტობრივად როგორც ვხედავ, შეიძლება თქვას მესამე პირმა და პრაქტიკიდან გამომდინარე აუცილებლად რაღაც პერიოდში საგადასახადო დავასთან მექნება საქმე. იმიტომ რომ შეიძლება რაღაც სწორად ვერ გავიგე. თუმცა მარტო ნეგატიურ ჭრილში რომ არ ვისაუბროთ და პოზიტივიც რომ ვახსენოთ და შეგვიძლია გარკვეული ასეთი საერთაშორისო გამოცდილება და ასევე შედარებითი ანალიზი რომ გავაკეთოთ საქართველოს და დავუშვათ რამდენიმე რიგ ევროკავშირის ქვეყნებს შორის, ხო? ის ფაქტორი რომ არსებობს
წინასწარი შეთანხმება საგადასახადოსთან ჩვენთან მოქმედებს ძალიან ამაყობს ევროკავშირის ბევრი ქვეყანა, იმით რომ აქვთ ეს ფუნქცია და დიდი ხანია ჩვენ ეს ოფცია გვაქვს. ანუ თუ უკიდურესად იმდენად გვეპარება ეჭვი ამ ტრანზაქციაში, რომ საგადასახადო ექსპერტის მოზიდვამაც კი ვერ დაგვარწმუნა, რომ მართლები ვართ, შეგვიძლია მივმართოთ შემოსავლების სამსახურს, დავსვათ კითხვა, ავწეროთ ყველა გარემოება და მივიღოთ პასუხი, რომ კი მართალია და ვიმოქმედებთ ასეთი ერთგვარი ინდულგენციის საფუძველზე მოქმედებს შემდგომ ბიზნესში, ხო? მეორე თემა ძალიან საამაყო ჩვენთვის ის პორტალი, რაც გვაქვს, RS პორტალი, რომელიც ძალიან დიდი კომფორტია დამეთანხმებით და ძალიან ბევრი ევროკავშირის ქვეყანა და წარმომადგენლებთანაც მე პირადადაც მქონია შეხება აღფრთოვანებულები დარჩენილან, რომ ეს ყველაფერი ამდენ გამჭვირვალე, სწრაფად დროში მოგვარებადი და გადაჭრადი საკითხების საშუალებას იძლევა. რასაც დავესესხებოდით დაუშვათ არის რიგ ქვეყანაში ესეთი მედიაციის ნაწილი ამაში, ანუ სანამ დავამდე მივა, აი აქტიც შეიძლება სანამ დაიწეროს, არის ესეთი არბიტრაჟის ერთგვარი ინსტიტუტი ამ ნაწილში უშუალოდ, სადაც გადამხდელის კომფორტულად გრძნობ თავს, იმიტომ რომ მერწმუნეთ გარკვეულწილად მაინც პრობლემას ხედავენ, როდესაც თავის დაცვა უწევთ კი არის დავების განხილვის საბჭო და მიუკერძოებელი, მაგრამ მაინც ხვდებიან, რომ ეს არის ფინანსთა სამინისტროს მხრიდან წარმომადგენლები და ეს არ არის მესამე პირის ჩართვა და გასჯა ვინ არის მართალი ვინ ტყუანი, მაინც გიწევს თავის დაცვა ამ ნაწილში. მედიაცია ახსენეთ, ეხლა მე ზუსტად გვჭირდება 2 წუთი და ეხლა 2 წუთში ცოტა რთულია ამ თემის ჩასმა, მაგრამ ჩვენ ხელში არის ყველაფერი, კიდე შეგვიძლია დავგეგმოთ და გავაგრძელოთ ეს თემა, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი თემა და მართლა გული მწყდება ეხლა რომ პროტოკოლს უნდა დავემორჩილოთ და 2 წუთში დავასრულოთ. მაგრამ ორ კითხვას დავსვავ ძალიან სწრაფად, რომ მე დრო არ წაგართვათ. პირველი ნაწილი არის მეწარმეთა შესახებ კანონი, რომელშიც დევს მათ შორის ეს მედიაციის პუნქტები და ასე შემდეგ, რომ არ მივიდეთ ჩვენ რეალურად დავამდე დღეს არსებულმა ჩარჩო დოკუმენტმა მეწარმეთა შესახებ კანონის ჭრილში. რამდენად შემოგთავაზა ერთგვარი ბოდიში ვართინული შესატყვისისთვის სოლუშენი ამ კუთხით, ეს ერთი და მეორე არ შემიძლია არ კითხოთ საერთაშორისო პრაქტიკაზე. როგორი საერთაშორისო ნორმატივები მოქმედებს გლობალურად, როგორც გლობალური კომპანიის წარმომადგენელს, ისეთ კითხავთ, აი ეს ორი საკითხი მინდა რომ 2 წუთში მოვასწროთ ზუსტად. მეორე კითხვაზე პასუხიდან დავიწყებ პირველ რიგში, ასევე მინდა ძალიან დადებითი რამ აღვნიშნო, იგივე საერთაშორისო პრაქტიკის გაგრძელება, რაც თქვი რომ მედიაცია, რაც ძალიან კარგია და ნამდვილად გადმოსაღებია. მეორე, ჩვენთან გასაჩივრება ფინანსთა სამინისტროს უწყებაში აბსოლუტურად ყოველგვარი გადასახადის გარეშე ხდება. ანუ ეს ძალიან ბევრ ქვეყანაში ასე არ არის, ანუ გიწევს გასაჩივრებული თანხის გარკვეული პროცენტის გადახდა ბაჟის სახით. წინააღმდეგ შემთხვევაში გასაჩივრების მექანიზმი არ მუშაობს. ჩვენ შემთხვევაში ასე არ არის და ეს ძალიან დიდი პლუსია. რაც შეეხება მედიაციას, მედიაციის ნაწილი იყო არსებობდა ნამდვილად შემოსავლების სამსახურის ფარგლებში და სანამ აქტი საბოლოოდ ჯერ აუდიტორის მიერ გამოიცემოდა შემოწმების შედეგად, შეიძლებოდა მედიაციის საბჭოზე ამის გავლა, რაც ვფიქრობ ძალიან კარგი მექანიზმი იყო, იმიტომ რომ რიგი საკითხების ჩახსნა, რაცაც აუდიტორი ვერ აიღებდა დაუშვათ იგივე ორაზროვანი ინტერპრეტაციის გამო საკუთარ თავზე და დაარიცხავდა მედიაციაზე შეიძლებოდა მოხსნა. ამით მცირდებოდა და თუნდაც ის პროცენტი რა პროცენტიც გასაჩივრებაში უკვე შემდეგ ინსტანციაზე გადადიოდა შემოსავლების სამსახურში. ასე რომ ეს არის კეთილი ნება აბსოლუტურად, ყველანაირად შეგვიძლია კანონმდებლობითაც და იმ მოსაზრებითაც რა არის კარგი ბიზნესისთვის ეს ნაბიჯი გადავდგათ, ვფიქრობ რომ ესე იქნებოდა. ხო, მოკლედ ეს ის შემთხვევაა, როდესაც ძალიან ბევრი კითხვა დაგჭა, კიდე და შეგვიძლია გავაგრძელოთ, თუმცა ის პასუხები რაც მოვისმინეთ ეხლა ძირეულ კითხვებზე, აი მართლა ძალიან მაგარი, ამომწურავი და ანალიტიკური იყო, რისთვის ძალიან მადლობას გიხდით თქვენ. მადლობა თქვენ. აი ეს დიალოგებს მოვისმენთ რა ქალბატონებო და ბატონებო ჩვენ გადაცემაში, აი ამიტომაც არის რომ ყოველთვის უნდა ვიყოთ მონეტიზაციას, აი ესეთ სპიკერებთან, ესეთ პარტნიორებთან და შესაბამისად ესეთ თემებით, რაც ყველაზე ძალიან აწუხებს ბიზნესს. ეს იყო გრანდ ტორტონის ეგიდით მომზადებული რუბრიკა, ძალიან